მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა ასე თემაზე. რას ელოდებით უახლოესი 10 დღის მანძილზე? რაც თქვენ გაქვთ დაგეგმილი, აი ამ მომავალი, ესე იგი 10 დღე, ხო? რასაც გეგმავთ, აი მაგათაც ორ შაბათს, სამ შაბათს, რომელიმე დღეს, ხო, რაღაცას გეგმავთ. აი რას მოგიტანთ ეს 10 დღე? აი თქვენი ჩანაფიქრები, თქვენი გეგმები, რასაც გეგმავთ უახლოეს 10 დღეში, აი ასე ვთქვათ. რასაც გეგმავთ თქვენ უახლოეს 10 დღეში, ნახოთ აბა რას მოგიტანთ. როგორი იქნება უახლოესი 10 დღე თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში? აბა ნახოთ. როგორი იქნება უახლოესი 10 დღე? ჯერ შევეკითხოთ, თქვენ რა მდგომარეობაში იმყოფებით ეხლა? რა სიტუაციაში ხართ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მის მინეთ მიყურეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, თქვენ გამოგადგეთ. რამდენადაც ტარო ლადარის პრინციპით მუშაობს. ყველაფერია შესაძლებელი. საჯარო გაშლა, მაგრამ შეიძლება რეზონირდეს. სავსებით შესაძლებელია. დაკით. ესე იგი, რა მოდის უახლოეს 10 დღეში? რა გიახლოვდებათ? აბა ნახოთ, უახლოესი 10 დღის პროგნოზი. ჯერ შევეკითხოთ, თქვენი მდგომარეობა ეხლა, რა სიტუაციაში იმყოფებით? აბა ნახოთ. თქვენი მდგომარეობა ეხლა, რატო ხართ ესე მდგომარეობაში? ეს შეიძლება ორი მნიშვნელობით წავიკითხოთ. ერთი, განიცდით რაღაც ავადმყოფობას. მეორე, ხართ განცდებში. ზოგადად ეს არის ემოციური არგანი და რაც ეხება ფიზიკურ სხეულს, ჯანმრთელობას. და იცით რა არის? ენერგო ვამპირობასაც აქვს აქ ადგილი. ვიღაცა გართმევთ ენერგიას. ესეც არ არის გამორიცხული. ესეც მოდით განვიხილოთ როგორც მესამე მნიშვნელობა ამ არგანის. ესე იგი, პირველი, თქვენი ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის პრობლემა. მეორე, ვიღაცა გართმევთ ენერგიას და ვიღაცაზე გეფიქრებათ. და მესამე იყო თქვენი ემოციები, თქვენი ფიქრები რაღაცის გამო. მოდით ნახოთ, აბა იქნებ გამოვიცნოთ, რა უნდა იყოს ის რაღაც. ექვსიანის კვერთხები, აბა ეს კონფლიქტი რასთან არის დაკავშირებული? ლაპარაკი. ვინ არის ეს ქალბატონი? თუ თქვენ ხართ, შეიძლება თქვენ ხართ ალბათ, თქვენ ამოხვედით სიტუაცია. ლაპარაკი, საუბარი, აი რაღაც იცით რის შესახებ, თან ცრემლი, სანერვიულო რაღაც, აი საქმესთან დაკავშირებით, უფრო მონეტებთან, უფრო ფულთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ თქვენი პირადი საკითხები როგორ ჩანს. პირადი საკითხები, ათიანის მონეტები ჩანს აქ. ათიანის მონეტები, ხო, აქ როგორი სიტუაცია? თქვენი ურთიერთობა ჩანს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. საუბარი, რაღაცა დაგეგმვა, რაღაცა მომავლის, მაგრამ ვინაიდან აი აქ ამოვიდა და აი აქ დაჯდა ამ შვიდიანი ყვავების ქვემოთ, ხო? ეს არის ნერვიულობა, ემოციები. არ არის გამორიცხული, რომ აი ეს ემოციები და აი სწორედ ის ენერგო ვამპირი რო ვახსენე დასაწყისში, შეიძლება ეს ენერგო ვამპირი სწორედ ის ადამიანი იყოს, ვინც თქვენ ყავთ გულში, ვიზედაც გეფიქრებათ, ვიზედაც ნერვიულობთ. ესე იგი, ნახეთ რა ხდება, ვიზედაც ჩვენ ვფიქრობთ, ხო? მისკენ ვგზავნით ენერგიას. ასე რომ აქ რა გამოდის? თქვენ ფიქრობთ ამ პიროვნებაზე, თქვენ უგზავნით ამ ენერგიას, გესმით? და ის გამოდის, ესე იგი, ენერგო ვამპირი და თქვენ მისთვის ენერგო დონორი. მოდით ნახოთ, რა უნდა ახლა ამ პიროვნებას თქვენგან. მისი ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში ნახეთ, რაღაც ის იმედი აქვს. ამოვიდა ეს პიროვნება. არა, თქვენ გაქვთ იმედი, თქვენ გაქვთ იმედი, რომ რა იქნება, როგორ იქნება. თქვენ გაქვთ იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. და იცით რა არის? აქ სავარაუდოდ მართლაც კარგად იქნება ამ სიტუაციაში.
თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ უახლოეს 10 დღეში. იმიტომ რომ აქ არის სამი გული, ნახეთ. ორი არის სწორ პოზიციაში, მხოლოდ ერთია ამოტრიალებული. აი ასე რომ ყოფილიყო, მაშინ ვიტყოდი რომ ну რაღაცა პერსპექტივა სათუოა. გესმით? მაგრამ აი ასე რომ არის, ვიტყვი რომ უფრო სათქვენოთ არის სიტუაცია. თქვენ რო გაგიხარდებათ ისე. ესე იგი, რასაც თქვენ გეგმავთ უახლოეს 10 დღეში, აბა ვნახოთ, რა არის ეს. რასაც თქვენ გეგმავთ, ჯერ ერთი ეს არკანი მოდით განვიხილოთ ასე, ორი მნიშვნელობით. რასაც თქვენ გეგმავთ, თქვენ გეგმავთ ერთის მხრივ რაღაცა ფინანსებთან დაკავშირებით, რაღაცა საქმის წამოწებას და მშვენიერი საქმეა მინდა გითხრათ, საქმე რომელიც გამოიღებს მშვენიერ ნაყოფს. მოდით ვნახოთ კმაყოფილება თქვენი ამ საქმიდან დაკავშირებით. ოფ, როგორი დახმარება გაქვთ. შეიძლება ეს იყოს ბანკი, შეიძლება იყოს ვიღაცა პიროვნება, ფულიანი პიროვნება, მამაკაცი, მამაკაცი პიროვნება, რომელიც თქვენ გეხმარებათ. ნახეთ, აქ ჩანს კიდევ ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები. ნურაფრის ნუგეშინიათ, დადექით მყარად, თქვენ უკვე იცით, თქვენ იცით თქვენი საქმე ძალიან კარგად. აქ არის ფინანსური თანადგომა, არ ვიცი ვინ არ ვიღაცა გაფინანსებთ, თუ ვიღაცა ძალიან კარგად გიდგათ გვერდით, შეიძლება ბანკი იყოს, შეიძლება სესხი აიღოთ, აი რაღაცა ესეთი. ყოველ მეორეს ახლა სესხით აქვს გაკეთებული რაღაც საქმეები, ხო? ზოგი სესხით ყიდულობს მანქანას, ზოგი ბინას, მაცივარს, ტელევიზორს და რა ვიცი. ეს მშვენიერი მხარდაჭერა ბანკის მხრიდან, მინდა გითხრათ. ხო, რაღაც აი აქაც აი ესეთი მხარდაჭერა ჩანს თითქოს ბანკის მხრიდან. მოდით ვნახოთ აბა თქვენი მომავალი. მომავალი თუ არა მოიფინეთ, ესე იგი 10 დღეზე ვსაუბრობთ. ჯერ კიდევ არ დასრულებულა ამ 10 დღეზე საუბარი. ზოგადად ეს 10 დღე როგორ ჩანს, აბა როგორ ენერგეტიკულად როგორ ჩანს, აბა წარმატების თვალსაზრისით ვამბობ. ეს 10 დღე, რომელიც მოდის ახლა თქვენკენ. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი ამ დასათაურებით. რა მოდის უახლოეს 10 დღეში თქვენკენ? რა წარმატება მოდის? რა გაქვთ ჩაფიქრებული უახლოეს 10 დღეში? და ვინც ნახავს ამ ვიდეოს დიდი ალბათობით, მასზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ ზოგადად აი ამ 10 დღეს. რა ველია, რა ენერგოინფორმაციული ველია, როგორი ველია ეს? წარმატებული თუ წარუმატებელი? მოდი ვნახოთ აბა ეს 10 დღე როგორი ველია თქვენთან მიმართებაში. გადასარევი. გადასარევი კარგი. აი კიდევ ამოვიდა, ნახეთ, მხარდაჭერა მამაკაცის მხრიდან. პირდაპირ გვერდით გიდგათ ვიღაც. გვერდით გიდგათ ვიღაც მამაკაცი, აი რაღაცა ფინანსურად იცით, ფინანსურად ძალიან კარგად გიდგათ ვიღაც. არ არის გამორიცხული რომ რაღაცა გზნობა კონდეს თქვენს მიმართ, მაგრამ აქ გაგაფრთხილებთ ისე, როგორც შინაურულად ისე, რომ სამსახურეობრივი რომანი არ ამართლებს საერთოდ ზოგადად. და თუ გინდათ რომ თქვენ გამოგივიდეთ აი ეს ამბავი, ეს ურთიერთობა, მაშინ მაინც და მაინც მოჩართავთ ამ პიროვნებას თქვენ საქმეში. მაგრამ რა არის, იცით, ჩანს ფინანსური დახმარება ამ კაცისგან. გესმით, მხარდაჭერა ჩანს ამ პიროვნებისგან. Ну, არ ვიცი, თქვენ იცით თქვენი საქმე. მე ჩემი გითხარით, როგორც ქალმა ქალს რაღაცა ესეთი რჩევა რომ გითხრათ. კარგით, აბა ვნახოთ ახლა 10 დღე და თქვენი წარმატება. მოდით აი ასე დავსვათ შეკითხვა. 10 დღე, უახლოესი 10 დღე და თქვენ როგორ გახართ ამ 10 დღის განმავლობაში, ან 10 დღის ბოლოს, როგორ ხედავთ ტარო? აი ასე ვთქვათ, 10 დღის ბოლოს, ხო გაივლის ეს 10 დღე, ხო? აი როგორ ხედავთ ტარო? თქვენი კმაყოფილება. როგორ ხედავთ ტარო? აბა ნახოთ. თქვენი კმაყოფილება და აქაც ჩანს ესეთი ვიღაც პიროვნება გიდგათ გვერდით. მე არ ვიცი ახლა ეს ვისი ინფორმაცია დაიჭირა და რომ,
მაგრამ აქ ჩანს, ესე იგი, აი ასეთი რაღაცა ნახეთ. პიროვნება მონეტების მეფე. მონეტების მეფე თქვენ გიმართლებთ, რაღაც აი მხარდაჭერა გაქვთ. კიდევ და კიდევ გეუბნებით, ან მამაკაცია, ან ბანკი, ან ორივე ერთად. რვიანის მონეტები თქვენი მონდომება ამ საქმეში. თქვენი მონდომება ამ საქმეში. ძირითადად უფრო თითქოს გაჟღერდა უფრო კარიერული საქმე, ფინანსური საქმე. ესა ფინანსური თემა ტაროდან. მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ უახლოეს 10 დღეში. როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს, პირად სფეროს? იმიტომ რომ დასაწყისში ამოხვედით თქვენ როგორც აი დაზარალებული ვიღაცა პიროვნების მხრიდან, ან სიტუაციის მხრიდან, თქვენი ჯანმრთელობა, ან ემოციები და მესამე რა იყო? თქვენი ჯანმრთელობა, ემოციები. დაღამოსენდება. ხო, მოკლედ აი ეს არის აი და რომ შეიძლება ერთი და იგივე ინფორმაცია სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირად წაიკითხოს ტაროლოგმა გესმით? აი ეს არის ზუსტად ის ქვეცნობიერი, ის არის ინტუიცია, რა დროს როგორ კითხულობს ადამიანი ტაროლოგი. ესე იგი ვიდეოს დასაწყისში რაც ვთქვი აი შვიდიანის ყავზე, ხო? რაც ვთქვი აი სამი მნიშვნელობა, პირველი გამახსენდა ჯანმრთელობა იყო, მეორე იყო ენერგოვამპირიზმი, აი ვიღაცა რო გართმევთ, ვიღაცა რო გართმევთ ენერგიას და გამახსენდა და მესამე იყო ემოციები, თქვენი ნერვიულობა. თქვენი ნერვიულობა რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. ხო, ეხლა ნახოთ, განვიხილოთ პირადი ურთიერთობა თქვენი უახლოეს 10 დღეში. ისევ და ისევ ამოვიდა, ნახეთ. აშკარაა, რომ თქვენ ნერვიულობთ. ესე იგი, თქვენი ნერვიულობა, ეს შვიდიანი ყვავი არის დაკავშირებული საყვარელ ადამიანთან. ეს აშკარაა უკვე. საყვარელი ადამიანი, რომელიც თქვენს ემოციებზე მოქმედებს ძალიან ისე უარყოფითად. ეხლა ამ ეტაპზე თქვენ ჩანხავთ რაღაც ნერვიულობაში, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. ემოციური გარღვევა ამოვიდა. აბა ნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები. მოდით, კარგით, არ გავაჟღერებ ახლა ამ ინფორმაციას მე. არ გავაჟღერებ, არც მინდა მოგატყუოთ. ხომ ხვდებით, არ მინდა რომ მოგატყუოთ და მოდით თქვენ თვითონ შეხედეთ ახლა სიტუაციას და უბრალოდ ამას გეტყვით, რომ სიტუაცია, რომელიც არსებობს თქვენსა და ჩაფიქრებულ პიროვნებას შორის, საჭიროებს განახლებას, რაღაც აი გაცოცხლებას, მეტი სიყვარული გესმით, მეტი სიყვარული შეიძლება ამ ურთიერთობას, რაღაც აი გადახედეთ ამ ურთიერთობას, გადააფასეთ აი ეს ურთიერთობა გიღირთ თუ არა, ამ პიროვნებასთან ურთიერთობა გაუშვათ თუ დატოვოთ, თუ გახვიდეთ, თუ დაარჩეთ ამ ურთიერთობაში. მოკლედ ეს არის თქვენი გადასახედი და ეს არის თქვენი გასაკეთებელი. აქ ტაროც ზედმეტია გესმით ამ ურთიერთობაში, ამდენთანაც ყველაფერს ჩვენ ვგეგმავთ, ჩვენი ტვინით, ჩვენი ნაბიჯებით, ჩვენი გონებით იმართება, ხო, ჩვენი აზროვნებით იმართება. და ისევ და ისევ ეს არის თქვენი გასაკეთებელი, თქვენი გასააზრებელი ეს ურთიერთობა. ხო და ამიტომ მოდით არ ვიტყვი, არ გავთქვა აი ამ ინფორმაციას, არ დაგაპროგრამებთ. მე მგონი ხვდებით თქვენ, რომ მაინც და მაინც ისეთი სასიამოვნო და საბედნიერო ინფორმაცია არ არის პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. მაგრამ რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ამიტომ უფლებას ვიტოვებ, რომ მე არ გავაჟღერო ეს ინფორმაცია. ეს რომ ყოფილიყო პირადი გაშლა, მაშინ გეტყოდით, მაგრამ საჯაროა. მისმენს ძალიან ბევრი ადამიანი და მე არ მაქვს უფლება, რომ ზოგი მაგალითად ძალიან რწმენით არის ტაროსთან და ძალიან ჯერა ყოველი სიტყვა და არ მინდა რომ და არ მაქვს უფლება რომ დავაპროგრამო აი ეს ადამიანები. ამიტომ თქვენ თვითონ შეხედეთ, თქვენ თვითონ შეხედავთ უახლოეს 10 დღეში ამ ურთიერთობას გესმით და აი მის მიხედვით მოიქეცით. იმის მიხედვით, თქვენი ინტუიციით. ხო, შემოკარგებო, დიდი მადლობა ჩემთანაც, რომ იყავით, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ,
ეს მოწონება აუცილებელია თქვენი მხრიდან. ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მადლობთ ყველას, ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ. Და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და უშუალოდ თქვენ შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. თქვენი შეკითხვები და ტაროს ინფორმაცია. და ვისაუბროთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.